ქალაქი უნდა გითხრათ რომ პესპე დღეს სტუმრებს უმასპინძლებს იტალიიდან ასევე ადგილობრივ ქართულ სტომატოლოგებს კურასეტის ბრენდის ექსკლუზიურ ღონისძიებაზე. მსგავსი ფორმატის შეკრება ყოველწლიურად გამართება და აღსანიშნავია რომ მიმდინარე წელი კურასეტის პირის ხუსმოვლის იტალიურ წამყვან ბრენდს ეთმობა, რომელსაც ინოვაციების მდიდარი ისტორია აქვს პირის ხუსმოვლის სფეროში ბუნებრივია. მისი ექსკლუზიური პარტნიორი საქართველოში კი სწორედ PSP გახლავთ. ახლა კი უფრო მეტი უნდა გავიკვეთ დღევანდელი ღონისძიების და კურასეტის პროდუქციის შესახებ ბუნებრივია და ჩვენი სტუმრები მოგვითხრობენ მათ შესახებ სტუდიაში PSP-ს მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ნუსა სოსებაშვილი გახლავთ და მასთან ერთად კურასეტის ბიზნეს განვითარების მენეჯერი ჯულია ჯონავარდი, სწორედაც რომ იტალიიდან სტუმარი. გვიერთებიან დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან გვინდა, ვიდრე ესე ვთქვათ, PSP-ს ნაწილზე გადავიდოდეთ საუბრის ნაწილზე, მინდა გავიცნოთ ეს ბრენდი კურასეტი, თუ ჩვენთვისაც ახალია, ბაზარზეც ახალია ბუნებრივი, ამიტომ ჩვენთვის ქართული მომხმარებლების ნამდვილი სიახლეა და თხოვს სტუმარს თქვენის ნებართვით, ნუცა რომ მან მოგვითხროს ამ ბრენდის. წარმოგვიდგინოს კურასეტი. გაგვაცნოს კურასეტი. გაგვაცნოს. La vostra compagnia Curasepte. Allora, Curasepte è nata nel 2001. Da ex manager di grandi multinazionali come Pfizer, che avevano 20 anni di esperienza nel settore del. Curasepti d'Arsta, Oriata Serzels, Italia, Cide, Cen, Vitulit, Samas, Pirdapidara, Pirdapirtanam, Schromels, Ramdeni, Mekulevit, Centrs, Guaus, Distribuzis, Zalian, Didi, Spero. Ha voluto offrire delle soluzioni. Tassat, Residan, Zalian, Kanshove, Bull, Format, Ebze, Mushaubit, Hygieni, Specialista, Tanetat, Vimushaube, Tassavest, Odmatologe. თან რამაც მოგცა იმის საშუალება რომ ტექნიკაც და ინსტრუმენტებიც უფრო დაგვეხვეწა საღეჭი აპარატის პრობლემების მოგვარებისათვის. ვაწვდით ჩვენს პროდუქციას 40 ქვეყანას, ეს მოიცავს მთლიანად 3 კონტინენტს და გვაქვს 42 მილიონი გაყიდვები. ასევე აღსანიშნავია, რომ 10%-ია მატება 2021 წლიდან 2022 წლამდე. 10% მატება გაყიდვებისა. საკმაოდ გაყიდვადი ბრენდი გამოდგა კურასეპტი და მიხარია რომ ჩვენ ქვეყანას შემოვიდა ხო 40 ქვეყანას შორის საქართველოც უკვე 40 საერთაშორის კი 40 საერთაშორისო ბაზარ შორის სადაც წარმოდგენილია კურასეპტი იტალიის გარდა და ნუ იტალიაში როგორც ჯულიამაც აღნიშნა არის ნომერ პირველი ბრენდი განსაკუთრებით საავთიაქო სტომატოლოგიურ ბრენდებს შორის და მათ შორის ანუ ნომერ პირველია მისი პირის ღრუსავლებები 40 ბაზარში 1 წლის წინ შემოვიდა საქართველოში. 1 წლის წინ ჩვენ მქონდა კურასეპტის ასე ვთქვათ ლონჩის, ანუ გახსნის ღონისძიება შატო მუხრანში და ზუსტად 1 წლის თავზე უკვე ვაკეთებთ უფრო ფართომასშტაბიან ღონისძიებას საქართველოს სტომატოლოგებისთვის, რომელთაც უმასპინძლებთ დღეს იტალიიდან ჩამოსული სტუმარი, პროფესორი გრაციანი, რომელიც წაიკითხავს და კითხულობს ანუ სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ლექციებს პარადონტოლოგიის მიმართულებით. ეს არის საკმაოდ ცეთი ძვირადღირებული და ექსკლუზიური ლექცია, რომელიც დღეს ჩვენ უნდა ასე ვთქვათ საჩუქრად მივართოთ ჩვენს ცნობილ სტომატოლოგებს. დღევანდელი ღონისძიება გამართება 6 საათზე, გვექნება პროდუქტების მიმოხილვა, გვექნება ასე ვთქვათ ესეთი სოციალიზაციის შესაძლებლობა როგორც იტალიელ სტუმრებთან, ისე პროფესორთან და 6 საათიდან 1 საათის განმავლობაში ოფიციალური ნაწილის შემდეგ უკვე გასართობ ნაწილზე დავპატიჟებთ ჩვენს ექიმებს, მოწვეულ სტუმრებს. ძალიან კარგი. პროდუქტები ვახსენე და ძალიან დავინტერესდი რა პროდუქტები არსებობს კურასეპტის არჩევანში და რა ტიპის პრობლემებზე არის მორგებული, ხო? სხვადასხვა სახის პრობლემები არსებობს პირის ხუსმოვლის განხრით და ჯულიას მიმართავ ამ შემთხვევაში ბუნებრივია. Allora, Curasept ha prodotti sia per la prevenzione, che è una parte molto importante dei nostri prodotti, che per il trattamento. Quindi Curasept Saus, lei va avanti e io le seguo. Poi chiaramente prodotti prevenzioni, magram კბილის გარს 4 საათის განმავლობაში. ანტიპიგმენტური
ortodonzia, formulis sashualebit. La forza dei nostri prodotti è sicuramente il fatto che sono brevettati e che offrono sempre delle soluzioni innovative. Cioè i prodotti aris absolutura da patentabili e zalian mishovania da cioè aseve guaus prodotti gatulidi professiuli studiabistuis, stomatologiuri studiabistuis, aseve pirati ciulebi pazientabis da clientabis mochmarebistuis რაც ყოველდღიურ მოხმარებაში ძალიან თავისუფლად გამოიყენება. კი ბატონო. ფაქტურად შეგვიძლია ითქვას, რომ ყველა პრობლემა მოხსნილია კურასეპტის მოხმარებით, უკვე რამე შეიძლება იყოს და გარდა პრობლემისა საპრევენციოდ შეგვიძლია უკვე ვიხმაროთ კურასეპტი, რომ თავიდან ავირიდოთ ის პრობლემები, რაც ზოგადად პირის ჰიგიენას მოყვება ხოლმე, პირის ღრუს ჰიგიენას მოყვება ხოლმე. კი ბატონო, იმპლანტის შემდგომი მოვლა, პრევენციული საშუალებები, საკმაოდ დიდი ასორტიმენტი კბილის პასტები, საკმაოდ საინტერესო ასორტიმენტი და ასეთი ფლაგმანი პროდუქტები პირის ღრუს სავლებებში. ჩვენ თანაც იკვეთება მომხმარებლის მხრიდან ძალიან დიდი ინტერესი, განსაკუთრებით ისეთი რუტინულ მოვლაში, რაც თავშოთ საფეხურებრივი მოვლა უკვე საკმაოდ ასე ვთქვათ დანერგილია, კიდევ უფრო მეტად ინერგება და ისეთი ბრენდების არსებობა ბაზარზე, ახლა ჩვენ პირველი ბრენდი არ არის ევროპული კურასეპტი, საკმაოდ ფართო ასორტიმენტი გვაქვს და ექსკლუზიურად წარმოადგენთ საკმაოდ ძლიერ ევროპულ ბრენდებს ჩვენი ქსელის მეშვეობით და ამ მიმართულების განვითარებამ განავითარა მომხმარებელის და მისი დამოკიდებულებაც ზოგადად სახლში მოვლის მიმართ, ანუ პირის ღრუს მოვლის მიმართ. ხედავთ ინტერესს, ხედავთ რაც უფრო მეტად გადის დრო და მეტად. ანუ პრობლემა იმპლანტის შემდგომი გართულებები, პოსტოპერაციული პერიოდი ასე ვთქვათ. საბავშვო ხაზი თუ არის? ჯუნიორ ხაზი აქვს კურასეპტ საკმაოდ ძლიერი და საკმაოდ საინტერესო ასე ვთქვათ ასორტიმენტით წარმოდგენილი. სხვადასხვა გემოებით იქნება ალბათ რადგანაც ნეიტრალური სხვადასხვა ტიპის გემოებით. ის რა არის ის რაც ყველაზე მეტად ჭირდება ბავშვების კბილებს და რითი აინტერესებთ ასე ვთქვათ ამ პროცესში ჩართვას, ასე ვთქვათ კურასებს რა ხაზი აქვს არჩეული, იმიტომ რომ ზოგ ბავშვს არ უყვარს კბილის გახეხვა, ესეც ვაღიაროთ და ალბათ რაღაცა იტალიური მიდგომა მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. Cosa è può tirare i bambini a usare il vostro prodotto, perché tanti bambini non piacciono a lavare i denti, quindi cosa è? Ho sicuramente anche io lo stesso problema avendo un bimbo, ma sicuramente installare Metzigive problema max pataram kas da gusti masa cesare bahome magram kurasebts aqs zalian bevri gemo romelits adzlevs patarebs archevanis sashvalebas da es sakhalisots ki aris es archevanis gaketebats ki aris kidev is proekti romelits akhlakhans chaeshva chven gvindat skolashi tsarvadgino ჩვენი პროდუქტი, სადაც მასწავლებლებიც დაეხმარებიან ბავშვებს ამ არჩევანის გაკეთებაში, თამაშის დონეზე. Insieme sempre dei tips molto carini da condividere con loro per poter aiutare appunto le mamme e i papà. Tanamit dedebs da mamebsats miecemat daoexmarebit am problemis moguarebashi. Se guaqs uprosebistvis, guaqs bavshebis, guaqs aseve savlebi, rame ar gamokhches, ar svodesvo tipis kpilis jagrisebi. ჯაგრისებიც არის. კი ბატონო, სრული მოვლა რაც კი ბატონო, სრული მოვლა რაც პირის ღრუსთვის არის საჭირო და აუცილებელი. ზოგადად PSP, ესე ვთქვათ, სუსიახლებს თავზოს თავის მომხმარებას და შეიძლება ანებივრებს ასე დავარქვათ ნამდვილად, იმიტომ რომ თქვენ თვით რო არაერთი ბრენდია და სულ ავითარებთ ასე ვთქვათ ამას და მაინტერესებს მომხმარებელი როგორ მოყვება ამ პროცესს. აი სიახლეები რამდენად არის მათთვის საინტერესო და თითქოს აი რაღაცა როგორ იღებს ფეხ და ფეხ გვინდა რომ ყველა სიახლეს დავეციოთ ჩვენს. პირდაპირ უკავშირის გარდა ახლა რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე და რასაც უფრო ისეთი რენდომული ხასიათი აქვს, რა თქმა უნდა, მომხმარებლის ინტერესს ხედავთ, ვამოწმებთ ციფრებით. ანუ რამდენი ადამიანი მოდის, როდესაც რაღაც ახალი ბრენდი შემოდის და რაც მთავარია, აი პირველი პერიოდი, როდესაც ახალი ბრენდი ინერგება, საინტერესოა ხოლმე ჩვენთვის, რამდენად უბრუნდება თვითონ ანუ აქტიურ კომუნიკაციას ბრენდზე ვიწყებთ უფრო რაღაც სატესტო ესეთი სუბუქი ლონჩი, შემდეგ როცა ხედავთ რომ ადამიანმა გატესტეს, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვიცით, რომ ბრენდი, რომელიც შემოგვაქვს ყოველთვის დადასტურებულად კვლევებზე დაფუძნებული ბრენდია, საერთაშორისო ბრენდია, ევროპული ბრენდია, მაინც უყურებთ, ანუ რომ
შეიძლება უკვე ქართულმა მომხმარებელმა დაუბრუნდა თუ არა ბრენდს, როგორი უკვე კავშირი ჰქონდა და რამდენად ხშირად იმეორებს ამ ბრენდის ასე ვთქვათ კონკრეტული პროდუქტის შესყიდვას, კონკრეტულ პროდუქტზე მობრუნებას და შემდეგ უკვე ამავე ბრენდში რაღაც ასორტიმენტის ასე ვთქვათ მრავალფეროვანი ასორტიმენტის შერჩევას. როდესაც რაღაცას ვეჩვევით, ხო, ან მომხმარებელი ხო, რაღაც პროდუქტს ამოვიჩემებ და ის გვიყვარდება, ხო, იმიტომ რომ ყოველდღიურობაში მასთან გვაქვს შეხება. ასე თუ როდესაც შემოდის სიახლე, მე ბუნებრივია პირველი რაც არის რომ სანამ შეფუთვას დავინახავთ, რომელიც ხო მე ვარ შეფუთვის მსხვერპლი ზოგადად მიყვარს, როდესაც შეფუთვი არა მოქმედებს შენზე კარგად, მოქმედებს შენზე კარგად შეფუთული პროდუქტი ნამდვილად ასეა და მე როგორ მასზე გადასვლა ბუნებრივია, როდესაც ახლა მეც გავიგე კურასეპის შესახებ უფრო მეტი ვიდრე შეიძლება და მცოდნო და ინტერესი გამიჩნდა და ხო ერთისული მაქვს ახლა როდის დასრულდება ეთერ რომ გავიქცე PSP-ში და გავხდე მომხმარებელი. და ერთი წელია უკვე არის ჩვენ ბაზარზე ხა ეს პროდუქტი. წელს შემოვიდა პროდუქცია, ჰქონდა სექტემბერში წარდგენა პროდუქციის სტომატოლოგიური ასე ვთქვათ სტომატოლოგების წინაშე და ნუ რაღაც პერიოდის განმავლობაში საკმაოდ კარგი შედეგები გვაჩვენა, გუჯერა ამ ბრენდის, ვიცით რომ დადასტურებულად საკმაოდ კარგი და ძლიერია ის იტალიაში 40 ხელმისაწვდომი არის ხელმისაწვდომი ჩვენი ქსელის თითქმის ყველა აფთიაქში, ანუ ესეც ჩვენი ასე ვთქვათ დამოკიდებულება და მიდგომა ნებისმიერი ასე ვთქვათ მომხმარებლის მიმართ გეოგრაფიულად ყველაფერს ვცვლით ყველგან, ანუ 312 აფთიაქის ჭრილში თითქმის ყველა ფაქტურა 305 აფთიაქშია კურასეპტი წარმოდგენილი. არ აქვს შეიძლება ბრენდი გერმანულია, იტალიურია, საშუალო საფასო სეგმენტშია წარმოდგენილი თუ არა, ყველგან თელ საქართველოში ასე ვთქვათ ხელმისაწვდომს ვხდით მას თითოეული ჩვენი მომხმარებლისთვის. და ბოლოს ვიკითხავ ჯულიასთან პროფესიონალურ ასე ვთქვათ პროდუქტებზე, ხო? საინტერესოა რა პროდუქტებს თავაზობს პროფესიონალ, ანუ სტომატოლოგიურ კლინიკებს, ასე ვთქვათ და რა შეიძლება, რა შეიძლება შეხვდეს იქმის ულ პაციენტს, საუშეთ ეს იქნება მოვლა თუ სხვა და სხვა წმენდის საშუალებები თუ რას თავაზობს კურასეპტი უკვე პროფესიულ ადამიანთა ჯგუფს. Per la vita quotidiana. Allora, negli studi odontoiatrici offriamo una varietà di prodotti però di esigenza terapeutica, dall'ortodonzia all'implantologia. Ჩვენს პროფესიონალ პარტნიორებს თავაზობთ ისეთ პროდუქტებს, რომლებიც დასჭირდებათ ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერი საჭიროების შემთხვევაში. ეს მოიაზრება ბრეკეტების გაკეთების დროს, იმპლანტების დროს, პირის სისუფთავის შენარჩუნებისთვის გამოსავლების საშუალება, ასევე ნებისმიერი თერაპიის და პოსტქირურგიული სიტუაციების მართვისას და მკურნალობისას. Solini, scovolini intertentali. Guaks specialuri zuebi kpilep shoris satsmendi guaks jagrisebi che è il primo colluttorio la clorixidina che non da esablebi romelis aris clorosedini aris zalian mishlovani produkti imiton rom igi atsnis sashualebas kpilep sheinarchunos maksimaluri sitetre ebrzvis pigmentebs da aseve gemoebis darchenas pirisushi stati da noi nel 2001 in Italia permettono di evitare lo scolorimento dei denti, quindi questi pigmenti giallo-bruni e il disturbo del gusto. Ma abbiamo anche dei prodotti per la prevenzione del cancro gemoebis armoknas pirshi, rashits gvekhmareva clorexidini rom movishorot mskavsi problema da shevgeznut tu upro meti sisuptave piris grushi. Per esempio con PSP abbiamo lanciato adesso il Curaset Protection Booster, che è un prodotto innovativo con un ingrediente funzionale brevettato Zashi aris chazebuli ari mokhmarebashi. Megoni mesmis amasobashi. Clorexidinis shemtsveli CPT e idrosiapatite რომელიც იძლევა საშუალებას მოკლე დროში გავიდეთ შედეგზე. ამ პროდუქტის აღმოჩენისას ჩვენმა კომპანიამ ოქრო სტანდარტი დაამკვიდრა და დაასტაბილურა იმუნოლოგიის წყალობით, რომელიც უკვე 2005 წლიდან უკვე გახდა იტალიაში ყველაზე დი Non abbiamo cura del nostro ლიდერი ქლორექსინის წარმოებისას. Possono proliferare e creare problemi al cuore, ai polmoni, quindi è molto importante l'igiene. Ჩვენ ვიცით რომ პირდაპირ კავშირია პირის ღრუჯამთლობა ზოგად ჯამთლობასთან, ამიტომ პირის ღრუჯამთლობის შემდეგ უკვე შეგვიძლია ვაკონტროლოთ ჩვენი გულის ფილტვების კუჭნაწლავის ჯამთლობა და ზოგადი ჯამთლობა სრულიად. ნამდვილად პირის ღრუჯამთლობის ნამდვილად დანარჩენი ჯამთლობაც და ვამბობდი იმას რომ ჩვენ ქვეყანაში
Nella Persica, di Sactura, decorati ulistomatologia, razzurli, spops vini, stai set catcala, ma se pasqui, le bis, missimo ulisti suadi, razza. Congratulat vini, rebis, implanti, rebuli, ho. Qualcosa per. Bellezza dei denti, va bene cura e tutto, la biancutura, ma... Non mi sentite? Signora Giulia, non mi sentite? In Georgia it's really now popular, the veneers on the teeth. So do you have any products specially for veneers? For sure, for veneers, per appunto le faccette è molto importante avere dei prodotti per la protezione, quindi per la prevenzione. Chi raccomanda, c'è un guaxi, mi scalzi prodotti, non me li prevenzista, da cui spuntitari acciovili, da es prodotti per il mimartulia, in Swiss Rom, nadebi, arga cerdes, da piris, sa, cicos, giansari, florit, scenacciunebuli. Didi madloba. Sale didi madloba. PSP-s პირველ რიგში, იმიტომ რომ არა PSP არ მოვიდოდა ეს პროდუქტი ჩვენამდე, ასე თქვა და დიდი მადლობა თქვენისთვის, რომ ჩამოხვედით, რომ უფრო კარგად შეგვასწავლოთ. პროდუქტი პირის მოვლის ჰიგიენაც და უფრო გაგიღმაოთ ცოდნაც და არჩევანიც ამ თვალსაზრისით ჩვენს ქვეყანაში და წარმატებას უსურვებთ დღეს თქვენ სტუმრებსაც და მოწოდ სტომატოლოგებსაც და ბუნებრივია PSP-ს თავის არჩეულ გზას. Didi madloba.